ობიექტივი განაგრძობს მოწყობას. პირდაპირ ეთერში თქვენს მე დავყურებთ ობიექტივის საღამოსო დღეს, ანუ კიკნაძესთან ერთად და გადაცემის მეორე ნახევარში საგარეო პოლიტიკურ გამოწვევებზე ვისაუბრებთ ბრიგადის გენერალთან ანალიტიკოს ამირან საუქვაძესთან ერთად. დიდი მადლობა ამირან სტუდიაში. სტუმრობისთვის ბუნებრივია პირველ საკითხად ჩრდილოეთიდან მომდინარე საფრთხებზე დავიწყებთ საუბარს და იმ განცხადებებზე, რომელიც არაერთი დღის და ორთვის, ამით ბოლო რამდენიმე კვირის და შეიძლება ითქვას თვის განმავლობაშიც არაერთგზის ხსმენია რუსეთის საგარეო თუ თავდაცვის უწყებების მაღალ შინაარსობრივი და საკმაოდ მაღალი სტატუსის მქონე პირებისგან. დაიწყო ჯერ აგვისტოს ომის ირგვლივ საუბრით, შემდეგ გაგრძელდა ლუგარის ლაბორატორიით და დღეს უკვე საგარეო საქმეთა მინისტრის მინისტრის მოადგილის განცხადებებსაც ვისმენთ. ორ თითქმის ურთიერთგამომრიცხავ განცხადებებს, პირველი კარასინის ინტერვიუ რუსულ მედიასთან იყო უფრო ულტიმატუმების მუქარის სცენაზე, დღეს საზოგადოებრივ მაუწყებლებთან გავრცელებული ინტერვიუ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე მიანიშნებდა და საუბრობდა გრიგორი კარასინი. რას უნდა მივაწეროთ რუსეთის ასეთი გააქტიურება საქართველოს მისამართით? გააქტიურების ალბათ მორიგი ეტაპი, ასე ვთქვათ, და ის ურთიერთგამომრიცხავი ტონი გრიგორი კარასინისა, რომელიც ბოლო ორი დღის განმავლობაში ჩვენ ამოვიკითხეთ და მოვისმინეთ. აგვისტოს ომიდან დავიწყოთ თუ კარასინიდან დავიწყოთ? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვერაფერს ვერ ხედავ ურთიერთგამომრიცხავს კარასინის საუბარში, ანუ ემბარგო და რაღაც მინიშნებები სავაჭრო შეზღუდვებთან დაკავშირებით და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, ეს ორთავე არის ზეწოლა. დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა უკავშირდება ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას და ძალიან კარგად იციან, რომ აი ზუსტად ოკუპაციაზე გადის დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის წითელი ხაზი და ეს არის აუცილებელი წინაპირობა. სულ ახლახანს ჰქონდა მსგავსი დიალოგი რუსეთის პრეზიდენტს იაპონიის პრემიერ-მინისტრთან ერთ-ერთ ფორუმზე, როცა თითქოს და მოულოდნელად მოიფიქრა პუტინმა და აი ახლა მომივიდა თავში, ესე თავიც კი მოიფხანა, რომ მოდით ყოველგვარი წინაპირობის გარეშე გავაფორმოთ სამშვიდობო ხელშეკრულება და შემდეგ უკვე როგორც მეგობრებმა ვისაუბროთ დაგროვილ პრობლემებზე. პრობლემები იცის მსოფლიო, რომ უკავშირდება კურილის კუნძულების იაპონიისთვის დაბრუნებას და რამდენიც არ უნდა ატრიალოს რუსეთმა ის შეთანხმებები, რაც რაზეც ხელი იქნა მოწერილი ნახევარსაუკუნეზე მეტი ხნის წინ. ადრე თუ გვიან მაინც მიულენ იქამდე, რომ ამ საკითხის გადაწყვეტა დადგება დღის წესრიგში და ის, რომ რუსეთთან მიმართებაში ნდობა არ არსებობს და არ აქვს ისეთ ქვეყანას, როგორც ეკონომიკურად, ასევე სხვა კუთხით ძლიერ სახელმწიფოს, როგორიც არის იაპონია, აი ამ ფაქტმა დაგვანახა, სანამ ჯერ კიდევ სინძო აბე და პუტინი მაგიდასთან ისხდნენ, იაპონიის პრემიერ-მინისტრი უკვე მოვიდა იაპონიიდან ვარი, რომ ჩვენ ამ წინადადებაზე ვერ დავთანხმდებით. ანუ იქვე ეთქვა ვარი, რა თქმა უნდა, ღიმილით და ურთიერთობების შენარჩუნებით. აი ეს არის ჩვენ არ ვართ იაპონიის ძლიერი ეკონომიკის და განსაკუთრებული ქვეყანა და გასაგებია, მით უმეტეს გადაგვაგდებენ, ანუ სახელმწიფოს, რომ აი ასეთ ძლიერ სახელმწიფოს იაპონიას, რომელსაც სერიოზული მხარდაჭერა აქვს მსოფლიოში და ერთ-ერთ წონად სახელმწიფოდ ითვლება მსოფლიოში, თუ არ აქვს ნდობა, საიდან უნდა ქონდეს ჩვენ, მით უმეტეს როცა აი ამ მთელი მეოთხედი საუკუნის განმავლობაში ჟარგონით ვისაუბროთ, რამდენჯერმე გადაგვაგდო რუსეთმა და ნუ აგვისტოს ომზე ცალკე შეიძლება საუბარი, მაგრამ იგივე პირველ ომს აფხაზეთში თუ გავიხსენებთ, ყველას კარგად გვახსოვს თუ როგორ წავაგეთ ჩვენ ეს ომი, რამდენად მუხანათურად მოხდა ჯერ შეთანხმება რუსეთის, ასე ვთქვათ, გარანტიით ჩვენ მოვახდინეთ მძიმე ტექნიკის გამოყვანა კონფლიქტის ზონიდან, შევასრულეთ აბსოლუტურად ყველა პირობა, რომელი პირობაც დაარღვია აფხაზეთის მხარემ რუსეთის აქტიური და მისი შეარაღებული ძალების აქტიური მხარდაჭერი და ომი, რომელიც გრძელდებოდა წელიწადზე მეტ დროს, დამთავრდა სადღაც ერთ-ორ კვირაში. აი ეს იყო რუსეთის შუამდგომლობა. შემდეგ შევედით დსთ-ში.
მიუხედავად იმისა, რაც მოხდა აფხაზეთში, იმ მოლოდინით, რომ ჩვენ აღვადგენდით ტერიტორიულ მთლიანობას და დავიბრუნებდით, ასე ვთქვათ, კონტროლს აფხაზეთზე. Ამის მიუხედავად მივიღეთ გაყინული, ხო, გაყინული კონფლიქტი. აგვისტოს ომზე, დიახ. Როდესაც ვსაუბრობთ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც სახელმწიფო იღებდა და ძირითადად დავრჩით ესე უხეშად რომ ვთქვათ, გაწმილებული ამ გადაწყვეტილებებით, ეს მივაწეროთ ვთქვათ ხელისუფლებების არაკომპეტენტურ ნაბიჯებს, თუ მივაწეროთ უბრალოდ გეოპოლიტიკურ მდებარეობას და ბედს საქართველოსას, რომელიც მუდმივად არის აი ამ რაღაცა საგარეო პოლიტიკურ ქარცეცხლებში გახვეული. რა გამოსავალი შეიძლება ვნახოთ მაშინ, როდესაც აი გრიგორი კარასინის წინადღეებში გამოქვეყნებულ ინტერვიუში ვნახეთ, რომ აქცენტი საქართველოს და რუსეთის სავაჭრო ურთიერთობებზე იყო იმგვარად აღნიშნული და გავლებული, რომ საფრთხე დაგვენახა რუსეთის მხრიდან. ასე აღიქვეს ყოველ შემთხვევაში ექსპერტთა გარკვეულმა წრეებმა. როგორ შეიძლება ვისაუბროთ ქვეყნის უსაფრთხოებაზე, როდესაც ეკონომიკური უსაფრთხოებაც არ გაგვაჩნია პრაქტიკულად, მაშინ როდესაც 13% ექსპორტის მოდის რუსეთზე და მსხვილი სავაჭრო პარტნიორია ჩვენ. ანუ ღიაცის ქვეშ ცხოვრობთ, ისე რომ ვთქვათ რა, არამიანურ ენაზე, მარტივ ენაზე. Არც ერთი მხრიდან არსაიდან დაცული არ ვართ, არც სამხედრო, არც ეკონომიკური, არანაირი მხრიდან. Ну, შეთომებზე დიდხან შეიძლება საუბარი ჩვენ რაც დაგუშვია საერთოდ აი ამ დამოუკიდებლობის მეორე თალღის პერიოდში, ანუ ამ მე-4 საუკუნის განმავლობაში და ამ შეთომებზე საუბარი დიდ დროს წაიღებს, თუმცა შეიძლება ყველა ეტაპის გაანალიზება თუნდაც იგივე აგვისტოს ომთან დაკავშირებით. მაგრამ მოდი ჩვენ მიუდგეთ სხვა კუთხით. Როგორ იქცევა რუსეთი პატარა სახელმწიფოებთან, მეზობლებთან მიმართებაში და როგორ საუბრობს ის, როგორ აყენებს საკითხს, როცა მას აი ესეთი მძიმე ურთიერთობები აქვს დასავლეთთან, ავიღოთ თუნდაც სკრიპალების საქმე, სანქციების ომი დასავლეთთან და ასე შემდეგ. ის დასავლეთს ეუბნება, რომ აი პოლიტიკა ცალკე უნდა იყოს, ეკონომიკა ცალკე, ხო? მე რატომ ურევთ ერთმანეთში? თვითონ რატომ ურევენ ჩვენთან, ხო? დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე იციან ბრწყინვალე და კარასინი წლებია საქართველოს მიმართულებაზე მუშაობს და ძალიან კარგად იცის, რომ აგვისტოს ომის შედეგებიდან გამომდინარე, როცა შეწყვიტა გაწყვიტა საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობა ოკუპაციის გამო, დაბრუნება ამ საკითხისთვის და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა არის საკმაოდ რთული. მით უმეტეს, რომ რუსეთს გარდა სავაჭრო ურთიერთობებისა არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგამ ჩვენთან მიმართებაში. აი ხომ შეიძლება უძღოდეს დიპლომატიური ურთიერთობების, ნუ ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რთულია ამაზე საუბარი და ამას საზოგადოება ვერ გაიგებს, ხო? მაშინ რატო წყვეტდი 2009 წელს, თუ როდის შეუწყვიტე დიპლომატიური ურთიერთობა და რატომ ესე იგი აღადგინე, თუ არაფერი შეცვლილა ოკუპაციის კუთხით? პირიქით, დამწლების განმავლობაში ჩვენ ვიხილოთ უკანონოდ გავლებული საზღვრები, ხო? არალოგიკურია. უვიზო რეჟიმსაც კი არათუ არ აუქმებს, არამარტივებს. მას შეუძლია ისეთ მარტივი რეჟიმი შემოიღოს საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში, რომ აეროპორტებში და დაუშვათ გადასასვლელ პუნქტებზე მოხდეს ვიზების გაცემა, თუნდაც ფასიან. არა მხოლოდ ეს გალში, აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონშიც, ქართული სახელმძღვანელოების საგანმანათლებლო პროცესები. ის რაც ხდება, ხო, გაღმავდა კრიზისი ამ მომენტში. ის რაც ხდება ამ საოკუპაციო რეჟიმის ქვეშ, ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ეს ხო ცალკე მწვავე თემები არის და აღარ საუბრობთ, ხო, ხალხის გატაცებაზე და ეს ხომ ფაქტია, რომ რუსეთის არათუ ესე იგი საფარს ქვეშ პოლიტიკის ნაწილიც არის. ეს არის ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე. ძალიან კარგად იციან, რომ ყოველ ასეთ გატაცებას, მოყვებაში და ასე ვთქვათ დაპირისპირებები ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, რომ აი ხელისუფლება ამ პრობლემებს ვერ აგვარებს და გარკვეული პერიოდის განმავლობაში, სანამ არ მოხდება გათავისუფლება, მუდმივად არის ეს დაძაბული შიდა ფონი და იყენებენ ამას წყალებში, რა თქმა უნდა, მშვენივრად.
განცხადებები ეკონომიკაზე ცალკე ესე იგი რაც შეეხება ახლა ის რომ რუსეთი არასტაბილური პარტნიორია ეკონომიკური არა მხოლოდ იმ სიტუაციაში გულისმობ ოკუპაციას რაზეც ჩვენ საუბრობთ არამედ ნებისმიერ სხვა სახელმწიფოსთან რომლის ტერიტორიები არ აქვს მიტაცებული და ოკუპირებული ეს იცის ასევე მთელმა მსოფლიომ და რა თქვენ სწორად ზამთრით 13-14% არის ექსპორტი საქართველოდან რუსეთში აი 2018 წლის 6 თვის მონაცემებით ყველაზე ტკივნეული აქედან იქნება რა თქმა უნდა ღვინის პროდუქტები და რა თქმა უნდა ზუსტად ამ საკითხით დაიწყებენ ისინი არ შეზღუდავენ ბორჯომს და იმ პროდუქციას რომლის მფლობელებიც ხო თვითონ არიან ეხლა თავისთავად არ შეუზღუდავენ ანუ დაარტყამენ თუ ეს მოხდა რა თქმა უნდა ზუსტად ღვინის კომპანიებს და ეხლა რო ვისაუბროთ რომ ეს ზიანს არ მიაყენებს იქნება რა თქმა უნდა თავის მოტყუება რადგან ღვინის ექსპორტი რუსეთში საკმაოდ იზრდება წლიდან წლამდე მაგრამ მგონი ჩვენს ბიზნესმენებს უნდა ესმოდეთ ძალიან კარგად რომ ეს სეგმენტი საგარეო ექსპორტის ანუ რუსეთს გულისმობ არის საკმაოდ სარისკო. სახელმწიფო წლებია ამაზე მუშაობს და თუ გადავხედავ სტატისტიკას აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ეს იქნება ევროკავშირი, ჩინეთი, ამერიკა და ასე შემდეგ ექსპორტი იზრდება, მაგრამ მიუხედავად ამისა ყველაზე დიდი მოხმარება მაინც მოდის რუსეთზე და ეს სუფთად არის ბიზნესის რისკები და სახელმწიფო სამაში ვერ დავადანაშაულებთ, რადგან ის ეწოლა. უნდა იფიქრონ ამაზე, ხო, უნდა იფიქრონ. ხარისხს ისინი რუსეთი ნებისმიერ დროს მოედავება თუ გადაწყვეტს ამ საკითხის პოლიტიზირებას, ხო. მაგრამ ერთი რამ უნდა იცოდეს რუსეთმა, რომ საქართველოს ესეი ექსპორტის 6% არის სულ ღვინის ხურძნის პროდუქტებზე და ეს საქართველოს ეკონომიკას არ დაანგრევს, ეს გამოიწვევს შიდა დაძაბულობას, რა თქმა უნდა იქნება პრობლემები იმ რეგიონებში, სადაც მევენახეობა არის აქტიურად განვითარებული და რა თქმა უნდა პრობლემები ექნება ღვინის ქარხნებს და წარმოებებს, მაგრამ ეს არ დაანგრევს საქართველოს ეკონომიკას და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებს ისევ დააბრუნებს რამდენიმე ნაბიჯით, უკან ეს რუსეთმა უნდა იცოდეს თვითონ. და ნუ გამადლიან საერთოდ აი ამ ეს ეგები 1 მილიარდიან ბრუნვას, რადგან თუ გადახედონ რა წილი არის რუსულ კომპანიებზე თვითონ და რამდენ სარგებელს ნახულობენ თვითონ. ჩვენ გავწეროთ უნდა ასე დროს ყოველთვის ციფრებს უნდა მიმართოთ. რამდენი აქვს ჩვენი მოგება და რამდენი არის რუსული კომპანიების მოგება და მაშინ დაინახავენ რომ იქეთ შეგვიძლია ბატონო, რომ მიუბრუნდეთ ისე რუსეთის განმომდინარე განცხადებებს და ბოლო პერიოდში გააქტიურებულ საკითხებს და არ განვიხილოთ მხოლოდ საქართველოს თემაში და უფრო დიდი პოლიტიკის კონტექსტში მოვათავსოთ ეს განცხადებები, შეგვიძლია ვივარაუდოთ თუ არა რომ რუსეთისთვის ეს განცხადებები და ერთგვარი საფრთხის შექმნის იმიტაცია საქართველოს მისამართით არის იარაღიც თქვა დასავლეთისთვის, რომ არ გამკაცდეს სანქციები ან მოიხსნას სანქციები, იმიტომ რომ ძალიან ბევრს კითხულობთ და გვესმის, როგორ უჭირს უკვე ამ სანქციების გამო რუსულ პოლიტიკურ ელიტას, რომელიც ევროპისგან და ამერიკისგან მომდინარეობს და შეიძლება თუ არა ვფიქროთ, რომ საქართველოს იყენებს რუსეთი ამ მიმართულებით, ვითომ გეგმავს თავდასხმას, თუ რეალურია ის საფრთხეები, რაზეც საუბრობთ ზოგიერთ შემთხვევაში, რაზეც ჩუმჩუმად შეპარულად საუბრობთ. ასე ხედავდი მაგ კუთხით საქართველოს ან მიმართებაში რუსეთს გააჩნია თავისი პოლიტიკა და დამოუკიდებლად იმისა თუ რა ურთიერთობები ექნება დასავლეთთან იმ ფონზე, როცა რუსეთი სამხედრო თვალსაზრისით საკმაოდ გაძლიერდა განსაკუთრებით აგვისტოს ომის შემდეგ, ის შეეცდება თავისი ინტერესები დაიცვას, მე გულისმობ, მათი პოზიციიდან ინტერესებს და როგორც წესი ჩვენნაირ სახელმწიფოებთან რუსეთი არ ითვალისწინებს მეორე სახელმწიფოს ინტერესებს, ანუ რუსეთი ათეული წლების განმავლობაში საქართველოს წითელ ხაზებს არ ითვალისწინებს და რატომღაც უკვირთ რომ ჩვენ რუსეთისგან შორს მივდივართ და სხვა მხარეს
ვიყურებთ. Მე აუცილებლად მინდა შევეხო ლუგარის ლაბორატორიის თემას, რომელიც ასევე აი ამ ბოლო 1-2 თვის დიდი ნაწილი სწორედ ბოლო 1-2 თვის განმავლობაში აქტიურად მუსირებს და საკმაოდ დიდ საეთერო დროს უთმობს რუსეთის ტელევიზია ბოლო ხნის განმავლობაში. Холод Игор Георгадзес დაუთმეს მე რაცაც უცხირე და ხმობით 4 თუ 5 ток-შოუ მთლიანად, ეს არის წამყვან არხებზე თითო საათი და იცი თქვენ ჟურნალისტი ხართ, ახლა ვისეთ ქვეყნებში როგორიც რუსეთია, რა აღირს ეს საეთერო დრო და რა თქმა უნდა ყველა ამ დროს არ ხარჯავენ და თვითონ გიორგაძე პროპაგანდას ხო თვითონ გიორგაძემ რამდენიმე პრესკონფერენცია გამართა ბოლოს ჩაწერა ძალიან ძიმედ მოსასმენი ვიდეობლოგი სადაც ყველა ომში რომელიც ამ მე-4 საუკუნის განმავლობაში ყოფილა ეს ადანაშაულებს სალსახად საქართველოს და ლუგარის თემაც და სხვათა შორის დღეს გავრცელდა ვიღაც ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ჟურნალისტია გიორგი ირემაძე გავრცელა პროფესორად რუსეთს გადაუგზავნა ვიდეო აი ამ ლაბორატორიის შესახებ, კარგად არის შესასწავლი ეს ვიდეო და საერთოდ შესასწავლია, მე დარწმუნებული ვარ სახელმწიფო სტრუქტურები ამ საკითხს ღრმად შეისწავლიან, ვინ არის ეს პიროვნება, საიდან ფინანსდება, ვის დაკვეთას ასრულებს, თუმას რაიმე ისეთი ინფორმაცია გააჩნია, რაც სენსიტიურია საქართველოს მოსახლეობისთვის, მას შეეძლო როგორც ჟურნალისტს აქ გაეშუქებინა ადგილზე და არ გადაეგზავნა რაღაც სამხედრო ტელევიზიისთვის ზვესდა რომელსაც ქვია და აი ესეთ მასალებს რუსეთი აქტიურად ატრიალებს ბოლო პერიოდის განმავლობაში და ეს საფრთხის შემცველია და ესეთი საქციელი არ უნდა დარჩეს საზოგადოების და განსაკუთრებით ჟურნალისტური საზოგადოების და ქარტის ყურადღების მიღმა. ბატონო, საკმარისი არის თუ არა ის პასუხი და ის რეაქციები საქართველოდან, რაც თქვა რუსული პროპაგანდის საპირისპიროდ გამოავლინეს, თუნდაც ლუგარის ლაბორატორიაში გამართული პრესკონფერენცია, განცხადებები პარლამენტის ტრიბუნიდან და ასე შემდეგ. არ არის საკმარისი. რუსეთის მხარეს დიდი ხანია იწვევს ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო. მე აქ მოვიყვანდი ახლა სკრიპალების საქმეს და რა თქმა უნდა ლუგარის ლაბორატორიის საკითხი წამოწევის ერთ-ერთი მიზანი არის დასავლეთს, ამერიკას, დიდ ბრიტანეთს წაუყენონ საპასუხო პრეტენზიები სანქციების ზომთან დაკავშირებით, იქ დიპლომატიურ და სპიონურ სკანდალებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი არის სკრიპალების საქმე. აი ამ სკრიპალების საქმეზე რუსეთი მუდმივად საუბრობს, რომ აი დიდი ბრიტანეთი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩავიდეთ და მონაწილეობა მივიღოთ გამოძიებაში. საქართველოს მხარე ეუბნება რუსეთს, ჩამოდით სპეციალისტებით, მოგზანდით ლაბორატორიაში და შეამოწმეთ და ნახეთ. მსგავსი ლაბორატორიები არის სომხეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში, შუა აზიაში და დარწმუნებული ვარ, ათობით იქნება რუსეთში, რადგან კვლევების გარეშე არ ვითარდება მედიცინა და აქ მოუწოდებდი მე ყველას, ვინც ამ თემაზე რაიმე მასალებს ავრცელებს სოციალური ქსელის ან მედიის საშუალებით, რადგან უამრავი რაღაც თუნდაც პირადი ბლოგი მაქვს მოსმენილი სხვადასხვა ადამიანების, კარგად დაფიქრდნენ, რაზე საუბრობენ და ვის აწვდიან ინფორმაციებს, რადგან ეს შეიძლება საფრთხის შემცველი აღმოჩნდეს სახელმწიფოსთვის. რუსეთს თუ შემცველი გულისხმობ იმას, რომ თუ მოისურვებს რუსეთი ვითარების გამწვავებას საქართველოსთან, აი მსგავსი მიზეზი თითიდან გამოწვეული შეიძლება გამოიყენო. ამ კონტექსტში მინდა საერთოდ კითხოთ, რამდენად საფრთხის შემცველია და როგორ უყურებთ თქვენ საერთოდ ზრუნავს თუ არა სახელმწიფო იმაზე, რომ ის განწყობები, რომელიც რუსეთის გამომდინარე განცხადებების გამო გადაედო საზოგადოებას, ალბათ სოციალურ ქსელში საკვირდებით, რამდენი ადამიანი წერს უკვე ლუგარის ლაბორატორიაზე, როგორც საფრთხის მომასწავლებელ რაღაც დაწესებულებაზე, ამაზე ზრუნვა როგორ მიდის ქვეყნის შიგნით, იმიტომ რომ თუ რუსეთისთვის ეს საბაბია და რაიმე სერიოზულ ღონისძიებებს გატარებას დაიწყოს, მას აღმოაჩნდება და შეიძლება იდეის გამზიარებლებით საქართველოს მოქალაქეების სახით, რომლებიც ასევე საფრთხეს დაინახავენ ლუგარის ლაბორატორიაში. და ლუგარის ლაბორატორია არის ერთ-ერთი მიზეზი, არ იქნება ლუგარი, იქნება სხვა მიზეზი. ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის პრობლემა რუსული პროპაგანდისთვის. იდეის გამზიარებლები იმდენად არა, ახლა რა თქმა უნდა, მოსახლეობაში შეშფოთებას იწვევს, როცა ვრცელდება ასეთი
სკანდალური, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში და საფრთხის შემცველი ინფორმაციები, თითქოს იქ ადამიანები იღუპებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ცდები ტარდება ადამიანებზე. ახლა მეორე, ჯანდაცვის სამინისტროს ქვეშ არის, ასე ვთქვათ, ეს ლაბორატორია და მაშინ დავით სერგენკოს უნდა დავაბრალოთ, რომ ის დაკავებულია ადამიანებზე ცდებით, როცა რომ ამ ადამიანმა, არ ვიცი, მე რაღაც აი მთელი ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთი სანიმუშო რეფორმა ჩაატარა ჯანდაცვის კუთხით და ათასობით ადამიანია გადარჩენილი უბრალოდ და ახლა დაკავებულია იქ ცდებს ატარებს და თაგვების როლში ხავს ჩვენი მოსახლეობა. ნუ სრული სისულელია, აბსურდია. ხო და რა თქმა უნდა, მეთქვა თქვენი კითხვა გაგრძელება არის წინასე და წინა ვერ დავასრულე. ის ზომები, რასაც ჩვენ ვიღებთ ამ საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ხმაურის გადასაფარავად, საკმარისი არ არის. ჩვენ რუსეთის ხელისუფლებას, რუსეთის სივრცეში საინფორმაციო ომს ვერ მოუგებთ. ამიტომ ჩვენ ეს, ნუ დავარქვათ ომი, იმიტომ რომ საინფორმაციო ომის ელემენტები აქვს, ამას სუფთა მთელი იერიში არის. ახლა მე რას ჩამოგითვალეთ, მაქვს ამის მთელი ქრონომეტრაჟი, ვაკვირდები. ამის გადაფარვა პირველ რიგში უნდა მოხდეს ჩვენს საინფორმაციო სივრცეში და მოსახლეობას უნდა მიეწოდოს მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია. ეს 1-2 რაღაც პრესკონფერენცია საკმარისი არ არის. ვიცი ჩვენ ახლა რომ ხელისუფლების აქილევსის ქუსლია საერთოდ მოსახლეობამდე ინფორმაციის ამბის მიტანა, გაკეთებულიც ვერ მიაქვს სამწუხაროდ. ამიტომ ამ საკითხს უნდა დაუთმონ ძალიან სერიოზული ყურადღება და მოსახლეობამდე ეს ინფორმაცია უნდა იქნეს დაყვანილი. აუცილებელია სპეცსამსახურებმა მიხედონ აი ესეთ ელემენტებს, რომლებიც აქ რაღაც ცრუ ინფორმაციებს კრებენ და აგზავნიან და აგზავნიან რუსეთში. ანუ ჩვენ კი არ გვაწვდიან ამ ინფორმაციას, აგზავნიან რუსეთში და მე მგონია სრულწლოვანი ხალხია ყველა და უნდა ათვიცნობიერებდნენ იმას, რა შეიძლება ამას მოხდეს და გადის თუ არა ეს საერთოდ ღალატის ზღვარზე. ეს ძალიან სერიოზული ინფორმაციებია, თუ ამას შესაძლოა მოყვეს სამხედრო გართულება რუსეთთან. ხო, თუმცა აქამდე ჩვენ საქმეს არ მივიყვანთ და შემდეგი სივრცე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, საერთაშორისო საზოგადოება, ევროპა. ჩვენ მაქსიმალურად მუდმივად, პერმანენტულად უნდა ვაწვდეთ ჩვენს პარტნიორებს ინფორმაციებს ამ ლაბორატორიასთან დაკავშირებით და კარგი იქნება თუ რაიმე ფორუმი ჩატარდება, მოიწვევთ ჩვენ დაუშვათ ევროკავშირის წარმომადგენლებს, გაეროდან შეიძლება სპეციალისტების მოწვევა და უნდა შევეცადოთ ჩვენი პარტნიორების მეშვეობით, ვაიძულოთ რუსეთის ჯანდაცვის სამინისტრო ან სხვა წარმომადგენლები, ხო, სალაპარაკო რომ არ იყოს, ანუ დავაყენოთ საერთაშორისო დონეზე ფაქტის წინაშე, რომ იძულებული გავხადონ, ჩამოვიდნენ, დაათვალიერონ და გააკეთონ განცხადებები აქ მედიასთან, რომ აქ არაფერი არ არის საფრთხის შემცველი არც საქართველოს მოსახლეობისთვის და მითუმეტეს არც რუსეთისთვის. ამაზეა საუბარი. ნამდვილად განცხადებების მთავარი ალბათ მიზეზი არის სწორედ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი და კარასინის ინტერვიუშიც ძალიან კარგად და ხაზგასმით ჩანდა, რას მოითხოვს რუსეთი ჩვენგან, ყოველ შემთხვევაში რა არ უნდათ რომ გავაკეთოთ. მაგრამ ცოტა ხნის წინ გავრცელებული ინტერვიუ აპატურაის სადაც ჯეიმს აპატურაი ყובה ამბობს რომ ნატოს წევრი ქვეყნები ვერ მისცემენ საქართველოს მაპს, იმიტომ რომ უფრო მეტი საფრთხის გამოწვევას ერიდებიან რუსეთისგან, იყოს ესეთი მონაკვეთი, მაშინ რა გზახრჩება ჩვენ? მე არ მინდა რომ სკეპტიკურად დავასრულოთ გადაცემა, მაგრამ ამ თემაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. აპატურაიმდე ბევრჯერ მაქვს ეს დაწერილი და ვეცინააღმდეგები მე მაპის მინიჭებას. ჩვენ გვაქვს ნატოსთან საკმაოდ სერიოზული დონეები ურთიერთობების, მუშაობს ნატო საქართველოს საბჭო და ამ საბჭოს ფარგლებში შესაძლებელია გაიწეროს გეგმა კონკრეტული ვადით გაწევრიანებასთან დაკავშირებით. მაპი ეს არის საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გაწევრიანების მეორე ტალღიდან შემოიღეს, პირველი ტალღი სახელმწიფოები მაპის გარეშე გაწევრიანდნენ. ხო, გეგმა არის ეს ჩვეულებრივად ღონისძიებების და ამ გეგმის მიზანი არის რომ გეგმის ბოლოს ჩვენ გავხდეთ თავსებადი ნატოსთან და ჩვენ ამას ვახორციელებთ წლების და წლების განმავლობაში. ამიტომ სრულიად შესაძლებელია სხვა ფორმატი მოინახოს და მე წერდი დიდი ხანია რომ მაპის ესეთ დაფიქსირება არის საფრთხის შემცველი. ახლა რაც შეეხება რუსეთის ამ რიტორიკის შეცვლას აი ამ ბოლო თვეების განმავლობაში, ეს დაკავშირებული არის, გამოწვეულია
ზუსტად ბრიუსელის ბოლო სამიტი და ნატო სამიტს გულისხმობ, როცა დაფიქსირდა, რომ საქართველო მიუხედავად ოკუპირებული ტერიტორიებისა შესაძლოა გახდეს ნატოს წევრი, ვინც ადევნებს თვალყოს რუსულ მედიას, იმავე დღეს დაიწყო ფაქტიურად შეშფოთება და კითხვების დასმა, რომ როგორ ტერიტორიები ოკუპირებული აქვთ, როგორ მიიღებენ. და აი ამის შემდეგ უკვე მოხდა, ასე ვთქვათ, რუსეთის პოლიტიკის შეცვლა და დარწმუნებულია რაღაც გეგმებზე მუშაობენ. არა უშავს გადავიტანთ ამას. რუსეთს არა აქვს საპასუხო შემოთავაზებები ჩვენთან. მე გავიხსენე ბოლო რაღაც ინტერვიუებში, რომ საქართველოს ხელისუფლებას ხლა სხვა თემა ჰქონდა თუ არა ერთპიროვნულად მაშინდელ პრეზიდენტს ამის შეთავაზების უფლება, მაგრამ აგვისტოს ომის წინ შესთავაზა ვარის თქმა ნატოზე, მიუხედავად იმისა, რომ პლებისციტი არსებობდა და ასე შემდეგ, და ლამის ნახევარი აფხაზეთი შესთავაზა სანაცვლოდ დევნილების დაბრუნების. ეხლა რატომ და როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები, ცალკე ანალიზის თემა არის, მაგრამ ასეთი შეთავაზებები ყოფილა და ამიტომ ვარის თქმა ესე არ არის, ჩამოგაჭრან ტერიტორიები, რაღაცაზე ვარი უნდა თქვა, შემდეგ ახალი გამოწვევებით მოგადგება, ახალ რეალობას დაგიფიქსირებს, ახალ ვარს და ასე შემდეგ, და ეს არის რაღაც ცალკარში თამაში და ასე ურთიერთობა არ გამო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. სტუდიაში სტუმრობდა ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი ამირან საუქვაძე. სტუმრობდა საღამო სტუდიას ანი კიკნაძესთან ერთად. მე გემშვიდობებით, თუმცა წინ გიდავთ ობიექტივის ახალი ამბების მთავარ გამოშვებას 22:00-ზე და 30:00-ზე კი ბონდო მძინარაშვილის გადაცემის სტუმრები შეაფასებენ დღის მთავარ მოვლენებს. ნახვამდის.